მოგესალმებით ბატონო გია. მოგესალმებით. კვირის ყველაზე ხმაურიანი თემა პარტია ცენტრისტებსა და მათ წინასაარჩევნო ვიდეორგოლს შეეხება. პარტიის ახლადდაამფორმით გააქტიურება თქვენი აზრით შესაძლოა თუ არა სხვა რომელიმე ძალის ინტერესებში შედიოდეს თუ ეს უბრალოდ პარტიის პირად ინიციატივაა? რთული სათქმელია, იცით, ეხლა ესეთი ფაქტები საერთოდ იძლევა იმის საფუძველს, რომ რაღაც შეთქმულების თეორია განავითარო მუდმივად. მე არ მგონია, რომ ამ პარტიას ჰქონდა რაღაც საარჩევნო მიზნები, ეს უფრო იყო გარკვეულწილად ტესტირება სიტუაციის. ანუ არსებობს საქართველოში ეგრეთ წოდებული ტაბუდადებული თემები და შეიძლება რაღაც ძალების ინტერესებში არის ამ ტაბუების მოხსნა. ანუ საკუთრივ ის, რომ რუსეთის მიმართ ესეთი თამამი ბჭყალებში განცხადებები ისმის და ამას გარკვეული ტრიბუნა ეძლევა, ხო, ეს რა თქმა უნდა ქმნის იმის საფუძველს, რომ ჩვენ განვავითაროთ რაღაც თეორია, რადგან ამ ყველაფრის უკან, იმიტომ რომ არ ამგონია ეხა ამ პარტიას რამე საარჩევნო მიზნები ქონდეს, ხო, იმიტომ რომ საარჩევნოდ გასაგებია მათი პერსპექტივა არის ნულოვანი და არც არაფერი გაუკეთებიათ ამისთვის, რომ ხმები მოეზიდათ, ეს უფრო იყო რაღაც სპეცოპერაცია ჩემის აზრით. და მე ვფიქრობ, რომ სპეცსამსახურებმა ეს საკითხი უნდა შეისწავლონ კარგად. Ну, როგორ აღმოჩნდა ეს ყველაფერი საზოგადოებრივი არქივის ეთერში, როგორ მოხდა ამ პარტიის რეგისტრაცია, როგორც მერე გაირკვა არც თუ კანონიერად და შემდეგ და შემდეგ, ხო არ დგას ამ ყველაფრის უკან რაღაც ვიღაცის სურვილი ან შიგან გარე ძალების, რომ მოახდინონ გარკვეული მონიტორინგი, გარკვეული ტესტირება სიტუაციის, შეისწავლონ კარგად აქ არსებული პრობლემები იმისათვის, რომ შემდგომში ეს გამოიყენონ რაღაცისთვის, ხო? ჩემი აზრით საკმაოდ არაადეკვატური იყო პოლიტიკური ელიტის რეაქცია ამ ყველაფერზე, ანუ გადამლაშებული იყო, გადაჭარბებული იყო. ეს სრული ისტერიკა, რაც ამის შემდეგ ნახეთ ჩვენ, ნუ ჩემი აზრით ამ ჯგუფს კი არ ამცირებს პირიქით, გარკვეულწილად რეკლამაც კი გაუკეთეს, როდესაც ქვეყნის პირველი პირები ერთი კვირის განმავლობაში ამაზე საუბრობდნენ, მე საკონსტიტუციო სასამართლო, ანუ ძალიან ზემო მაღლა აწიეს თამასა. რითაც პრინციპში პოლიტიკურად, ნუ ნულოვანი წონის მქონე ადამიანებს, ხო, და ძალიან საეჭო რეპუტაციის მქონე ადამიანებს, ნაცვლად იმისა, რომ მათთვის ზიანი მიეყენებინათ, შეუქმნეს გარკვეული რეკლამა, რომ ისინი იმდენი ღირან თურმე ქართულ სინამდვილეში, რომ მათზე ყველა ერთხმაში ლაპარაკობს, ხო? ასე რომ ეს იყო ჩემი აზრით ზედმეტი. მე ვფიქრობ, ეს უფრო კომპეტენტური ორგანოების საქმე იყო და დღესაც თუ ამით დაკავდებიან, ხო არ იდგა ამ ყველაფრის უკან რაღაც შორს მიმავალი გეგმის რაღაც კომპონენტი, ხო არ იყო ეს ყველაფერი, ხო? ეს არის შესასწავლი და ეს არის წმინდა სპეცსამსახურების სამუშაო ყოველგვარი საჯაროობის გარეშე. საჯაროობა ზედმეტი იყო, ამაში არ ღირს ეხა ბედუკაძე ქართულ სინამდვილეში იმდენი, რომ მასზე ამდენი ელაპარაკათ. მას შემდეგ, რაც კლიპის საზოგადოებრივი მაუწყებლის ეთერში გავიდა და ამან გამოიწვია დიდი უკმაყოფილება, ცესკომ მათ რეგისტრაცია გაუუქმა, თუმცა მიზეზად დაასახელა ის, რომ პარტიას არ ჰყავს უფლებამოსილი პირი პარტიის თავმჯდომარის სახით და რომ მათ ამის შესახებ ინფორმაცია მხოლოდ 15 აგვისტოს მიიღეს. რამდენად რეალურია ეს ყველაფერი? Ну, ეხა ძალიან უცნაურია მინიმუმ, ხო? ეხა თუ მას უფლებამოსილი პირი არ ყავდა, ესე იგი საბუთები არ იყო ბოლომდე წესრიგში, ხო? და საბუთები თუ არ იყო წესრიგში, რატო იჩქარა ცენტრალურმა საარჩევნო კომისიამ ესეთი პარტიის რეგისტრაცია? აქ კითხვა ჩდება, ხო? ბუნებრივი კითხვა ჩდება. ჩვენ შევეცადეთ ინტერვიუ ჩაგვეწერა მათთანაც, მაგრამ უარი განაცხადეს. ხო, ну, ანუ აქ რაღაც პოლიტიკური კონტექსტი თავისთავად ჩდება, იმიტომ რომ არ ამგონია ეხა, რომ იქ იმდენი კვალიფიკაცია არ ქონდეთ ცენტრალურ საარჩევნო კომისიაში, რომ ეს მარტივ რაღაცებს ვერ ხვდებოდა. მაგრამ ну, როგორც ჩანს, რაღაცა იყო აქ ისეთი დამატებითი ლაიტმოტივი მისდევდა ამ საქმეს, რაზეც ჩვენ წარმოდგენა არ აგვაქვს და ზუსტად ამიტომ არის სპეცსამსახურების დაინტერესება საჭირო, რომ ეს ყველაფერი გაირკვეს, შეიძლება ითქვას საჯაროობის მიღმა, საჯაროობის მიღმა. ასე რომ მე ვფიქრობ, აქ შესასწავლია როგორც ცენტრალური კომისიის ცენტრალური საარჩევნო კომისიის ქმედებები ამ პერიოდში, ასევე იგივე საზოგადოებრივი მაუწყებლის ქმედებებიც, იგივე საჯარო რეესტრის ქმედებებიც შესასწავლია გარკვეულწილად, რასთან ქონდა საქმე, ხო? მე არ ამგონია, რომ ეს რაღაცები შემთხვევით ხდება.
ცენტრალური საარჩევნო კომისია პასუხისგებლობას აკისრებს საჯარო რეესტრს, თუმცა საარჩევნო კოდექსის 113 მუხლში მკაფიოდ არის გაწერილი რეგისტრაციისას რა საბუთები უნდა ჰქონდეს. ეს ეხა ეს გასაგებია, ხო, ეხა ყველა შეიძლება რომ ხელი შეახოცოს სხვას, ხო, ეს ეხა ეს ბუნებრივი რეაქცია და ადამიანური რეაქცია, ხო, ყოველთვის ცდილობ რომ სხვას დააბრალო და თუნდა ჩემი დანაშაული იყოს. ასე რომ ეს ჩვენ არ გვიკვირს მე თვითონ საქართველოში. ამიტომ არის ეს საკითხი ობიექტურად შესასწავლი. მიუხედავად იმისა, რომ პარტიას რეგისტრაცია გაუქმეს, პარტიაში მაინც აცხადებენ, რომ ისინი არჩევნებში მიიღებენ მონაწილეობას, რომ მათი დაპირებები არ შეიცვლება და ეს ყველაფერი ასამართლოა. ხო, ეს არის ის სამწუხარო რეალობა, რომ და ის ძალიან ცუდი ისტორია, საეჭო ისტორია, რომელიც იწყება ჯერ კიდევ ბედუკაძის გათავისუფლებით სისხლის სამართლებრივი პასუხისგებლობისგან. რაც იყო უმძიმესი შეცდომა, მე ვფიქრობ, დანაშაულის ზღვარზე ყოფი შეცდომა, რაც დაუშვა ქართულ მოუცნებამ თავის დროზე. როდესაც მოხდა მისი სისხლის სამართლებრივი პასუხისგებლობისგან გათავისუფლება. არსებობს დანაშაული, რომელიც იგივე ჩვენი საერთაშორისო ვალდებულებებიდან გამომდინარე არ შეიძლება იყოს გათავისუფლებული პასუხისგებლობისგან. ეს არის წამების დანაშაული, ხო, მათ შორის. აქედან გამომდინარე, მაშინ მთავარმა პროკურორმა მიიღო ჩემი საზრით უკანონო გადაწყვეტილება, როდესაც მოხდა ამ ადამიანის აი ამ ფორმით ფაქტიურად გმირად ქცევა და მე სახელმწიფო დაცვას დაუნიშნეს და ეხლა ვის რა შეაინტერესებდა ბედუკაძე, ხო, და რა საფრთხემ უქრებოდა მას გაუგებარი. ანუ მისგან თვითონ ხელისუფლებამ შექმნა ფიგურა, ლამის მისი დამსახურება იყო არჩევნებში ქართული ოცნების გამარჯვება, ხო, ესეთ სურათი იხატებოდა. სინამდვილეში ბედუკაძე შეიძლებოდა ციხეში არ ჩაესვათ, მაგრამ ის უნდა ყოფილიყო სამართლებრივად დასჯილი და შეიძლება საპროცესო შეთანხმებით გათავისუფლებული კი არა, უბრალოდ ამნისტირებული, მაგრამ არა სისხლის სამართლებრივი პასუხისგებლობიდან გათავისუფლებული. და აი ეს ყველაფერი დაიბადა მაშინ და რის შედეგებსაც ეხა ვიმკით, ხო? ეხა მაშინ ის რო არ ყოფილიყო, ეს არ იქნებოდა თავისთავად, რაც დღეს ხდება. ახლა ხან ნინო ბურჯანაძე იმყოფებოდა მოსკოვში, სადაც გამართა გარკვეული შეხვედრები. როგორც ცნობილია, ის ყოველწლიურად აგვისტოს თვეში მიემგზავრება ხოლმე მოსკოვში. რას უკავშირდება მისი ეს ვიზიტები და ხო, ესეც არის წინასაარჩევნო თემები, ხო? ეხლა ჩვენ გვესმის, რომ არსებობს სხვადასხვა ტიპის სამომჩვევო. ეხლა დღეს მოთხოვნა მიწოდებით ლაგდება პოლიტიკაში ყველაფერი, ისევე როგორც ნებისმიერ სავაჭრო ოპერაციებში, ხო? ბუნებრივია, რომ ევროსკეპტიკური განწყობები ქვეყანაში ძლიერდება, ამას ყველა კვლევა აჩვენებს და არსებობს სამომრჩევლის სეგმენტი, რომელიც ვეღარ ხედავს საქართველოს პრობლემების გადაწყვეტას დასავლეთში და ისევ და ისევ მოსკოვში ხედავს იმ ოქროს გასაღებს, გამომდინარე იქიდან, რომ მასზეა დამოკიდებული რაღაც პროცესების ინიცირება. ამ პრობლემების გადაწყვეტის უნივერსალურ საშუალება დევს კრემლში. ნუ არიან ესეთი ადამიანები და როგორც ჩანს არც თუ ისე ცოტა. ბუნებრივია ბურჯანაძე დღეს აი ამ ელექტორალურ სეგმენტზე ცდილობს რომ ისეთ შეთავაზება გააკეთოს, რაც მათთვის იქნება საინტერესო და იყიდიან ამ პროდუქტს, ხო? რა ჭირდება? ამას ჭირდება მოსკოვში ჩასვლა და იმ ილუზიის შექმნა, რომ მისი კონტაქტების მეშვეობით მას შეუძლია რომ კრემლს ეს ოქროს გასაღების სეიფიდან გამოაგებინოს, ხო? ასე რომ ეს არის წმინდა წინასაარჩევნო პროცესის ნაწილი. ხა რამდენად ეფექტური? ეს გამოჩდება უკვე არჩევნებზე, მე ხა წინასწარ ამას ვერ გეტყვი. იგივე ცენტრისტების გააქტიურება და ბურჯანაძის მსგავსი ვიზიტები მიუთითებს, რომ პრორუსული ძალები მოძლიერდნენ ამ პერიოდში. ხო, პრორუსული და მაგრამ მარტო პრორუსულს არ ვიტყოდი მე. პრორუსული და ევროსკეპტიკური განწყობებიც გაიზარდა. თუმცა ეს გასაკვირი არ არის, ევროპაშიც კი ევროსკეპტიკური განწყობები ძალიან იზრდება ამ ბოლო პერიოდში. ანუ ჩვენ საქმე გვაქვს პოლიტიკურ მარკეტინგულ ძალიან მარტივ ფორმულაზე, ხო? ჩდება ბაზარზე მოთხოვნა, ესეთი განწყობები იზრდება და შესაბამისად პოლიტიკური ძალები, რომლებსაც საინტერესოა ეს სეგმენტი საარჩევნოდ, ელექტორალური სეგმენტი, პროფილი შესწავლილია ამ ამორჩევლის და ნუ ხდება ესე რომ ვთქვათ ამ ტალღაზე აქტიურობა. ეს სულაც არნიშნავს იმას, რომ მე ხა ბურჯანაძეზე მაინც და მე ვფიქრობ, რომ ის პრორუსული, ეს არის პრორუსული, ის არის, მოდით ესე ვთქვათ, ანტიდასავლური.
კვირის კიდევ ერთი მნიშვნელოვანი თემა ქართული ოცნების თბილისის მაჟორიტარი დეპუტატების კანდიდატების სია, რომელსაც ასევე კრიტიკული გამოხმაურება მოჰყვა, რადგან სიის წევრები არიან ყოფილი ფეხბურთელები, მორაგბეები, მუსიკოსები. თქვენი აზრით რა კრიტერიუმებით მოხდა ამ სიის დაკომპლექტება? Ну, რა, თავი პრობლემა გახლავთ ის, რომ თვითონ ქართული ოცნება მისი კონცეფცია არის აბსოლუტურად გაუგებარი. ხო, მათ დაიწყეს ერთით და ფაქტიურად განავითარეს იმის საწინააღმდეგო პროცესი. ეხლა გვახსოვს ის პომპეზური წარდგენა ილია ჭავჭავაძის სახლ-მუზეუმში, როდესაც ძირითადი აქცენტები კეთდებოდა ახალ სახეებზე, ჰარვარდში განათლება მიღებულზე, სუფთა ბიოგრაფია, პროფესიული წარსული და ამ შემდეგ, ხო? და იქვე იყო ნათქვამი, რომ სპორტსმენები და მსახიობები თითქოს აღარ იქნებოდნენ აღარსად და უფრო პროფესიული იქნებოდა მომავალი პარლამენტი, ხო? Ну, ეხლა ამის შემდეგ დაიწყო უცნაურობები უკვე. დაიწყო მაჟორიტარების წარდგენა, სადაც ჯერ ვიხილეთ, ესე რომ ვთქვათ, ეგრეთ წოდებული მიგრანტი დეპუტატობის კანდიდატები, რომლებიც პარტიიდან პარტიაში მიგრირებენ მუდმივად, იმის და მიხედვით ვინ არის ხელისუფლებაში და რომლებსაც მე ეჭვიმ აქვს, რომ ნაციონალური მოძრაობის პარტბილეთი ეხა ჯიბეში უდევთ და ვიხილეთ აი ესეთი უცნაურობები ისევ, რაც შეუსაბამო იყო თვითონ ქართული ოცნების განაცხადისგან. ხო, დარჩა ერთება ესე ჩდაბეჭდილება, რომ მარჯვენა ხელმა არ იცის რასაკეთებს მარცხენა ხელი, ხო? ანუ ის კონცეფცია იყო ერთი ადამიანის შედგენილი, რაც შეეხება აი ამ ახალ სახეებს და ილია ჭავჭავაძეს და უკვე მაჟორიტარების წარდგენა არის სუსხის კომპეტენციაში და ამ ადამიანს აქვს ერთმანეთთან მენტალური პრობლემები, ხო? ანუ ფუნდამენტური, ესე რომ ვთქვათ, სოფხედელობრივი პრობლემები. აი ეს დავინახეთ. Ну, თავისთავად ის რომ ეხლა მე რავის საწინააღმდეგო კონკრეტულად არ მაქვს, რა თქმა უნდა, ხო, ყოველას თავის გზაზე გაუმარჯოს, მაგრამ ну, ბუნებრივია რომ იგივე სპორტსმენები, იგივე მსახიობები, რა თქმა უნდა, ისინი უნდა იყვნენ რეალიზებული, მაგრამ თავის სფეროში, ხო, იმ სფეროში, სადაც მათ რაღაცა ეს თვითონ რატო იწუხებენ ესე თავს და რათა პლუსი ამ პოლიტიკას მე არ მესმის, ხო, აი რატომ უნდა იმ სფეროში ყოფნა, რაც მათი არ არის, ხო, ეხლა მე იმიტომ კი არ ვიცი, ცუდები არიან, ძალიან იჭერები არიან, ძალიან დამსახურებულები არიან შეიძლება თავის სფეროში, მაგრამ ეხა კანონშემოქმედების საქმიანობას გარკვეული სპეციფიკა ახასიათებს, ხო? სპეციფიკა, რაც ესე რომ ვთქვათ, უნდა იყოს რეალიზებული სახელმწიფო ინტერესებიდან გამომდინარე. ეხა რა შეეხება ზოგიერთი ექსპერტი იმას ამბობს, რომ ეხა რავქნათო ესეო საქართველოსიო, რომ სპორტსმენები უფრო პოპულარულები არიან ვიდრე პროფესიონალებიო. ეხა ეს კი მესმის, მაგრამ ეს კონცეფცია რას ნიშნავს მაშინ? რას ამბობს ამით ხელისუფლება? თუ დაუშვათ ის არჩევანს აკეთებს არა იმით, ვინ ჭირდება პარლამენტს, არამედ იმით, რომ ვინ არის მომგები, ხო? ეს რას ნიშნავს, რომ ისინი ფუნდამენტური ღირებულებებს კი არ იბრძვიან? იბრძვიან ძალაუფლებისთვის. ამას ნიშნავს, ხო? თუ შენ ადამიანებს რეპუტაციის და პროფესიონალიზმის მიხედვით არ არჩევ, არამედ მომგებია თუ არა ამის მიხედვით, ხო? ეს ხო სახელმწიფოებრივი განვითარების თვალსაზრისით ძალიან დამაზიანებელი გზავნილია საზოგადოებაში. თუ კი ბატონო, ესეც არჩევანია, თუ შენი ერთადერთი ამოცანაა ძალაუფლებაში დარჩენა და მზადხარ ნებისმიერთან ხელი მოაწერო კონტრაქტს, ხო? მაშინ ეხა ფასეულობებზე ნუ მელაპარაკები. ნურც 9 წლიან სისხლიან რეჟიმის მართველობაზე ნუ მელაპარაკები, მარტივი მიზეზის გამო, რომ შენ დღეს დეპუტატობის კანდიდატებად წარმომიდგინე ადამიანები, რომლებმაც სოცხების ფონზე 2012 წელს 5 ნომრით იყარეს კენჭი, ხო? აი, რაზე მელაპარაკები? ეს ხო ყველაფერი დიდი ფარსის სახეს იღებს. შესაბამისად, კი ბატონო, მაშინ თქვი, რომ შენ გინდა სკამი. დაურჩეულმა გადაწყვიტოს, რომ მოგცეს ეს სკამი თუ არ მოგცეს. ეხლა ნუ მაღალფარდოვანი ფრაზებით და რაღაც ფასეულობით, ლამაზი სიტყვებით ნუ გამელაპარაკები მაშინ. თქვი, რომ გინდა სკამი, კი ბატონო, ესეც არჩევანია. და იმის გათვალისწინებით, რომ ამ კანდიდატებს არ აქვთ ზოგიერთ მათგანს პოლიტიკური გამოცდილება, გამარჯვების რეალური შანსი არსებობს? Ну, რა არის იცით, ქართული ოცნების აქტივი არ არიან ადამიანები. Ну, ეს ყველაზე დრამატული მომენტია ეხლა, რას მეგეუბნებით, ხო? საერთოდ არაფერს არ წარმოადგენს არავინ ქართულ ოცნებაში. ქართულ ოცნებაში საერთოდ არ არსებობს პოლიტიკური ლიდერი. ქართული ოცნების საარჩევნო პერსპექტივა დგას სამ ვეშაპზე, ესე რომ ვთქვათ, ხო? პირველი ეს არის ბიძინა ივანიშვილი და მისი რესურსები. მეორე, ეს გახლავთ დაარჩენი ოპოზიციის სისუსტე და უსუსურობა და მესამე, ეგრეთ წოდებული ანტინაციონალური მოძრაობის განწყობები, ხო? ანუ ადამიანები, რომლებმაც თავის დროზე განაჩენი გამოუტანეს ნაციონალურ მოძრაობას
და დღეს აკეთებენ არჩევანს არა კარგსა და ცუდს შორის, არამედ ცუდსა და უარეს შორის, რომ იმას ისევ ეს მირჩევნია. ანუ სამივე ეს ვეშაპი არის ნეგატიური ვეშაპი, არც ერთი არ არის პოზიტივზე ორიენტირებული. და ეხა ის, რომ ვინმე ლიდერია და თავისი პოლიტიკური კაპიტალი აქვს, ეს ხო ზღაპარია. ყველა პარაზიტი მთელი ქართული ოცნება, ხო, პირველი პირიდან დაწყებული, პარაზიტირებს ბიძინა ივანიშვილის რესურსებზე. მისი იმედი აქვს. იმის იმედი აქვს, რომ ჩვენ კი ბატონო არაფერი არ შეგვიძლია, მაგრამ ის რაღაც ფოკუსებს ჩაატარებს და კაბინეტებში, ესე რომ ვთქვათ, დაგვაბრუნებს. აი ეს არის ქართული პოლიტიკის დღევანდელობა. ეს არის ის მანკიერი წრე, რომელიც პრინციპში დამახასიათებელია, ხო? თავის დროზე აი ნაციონალური მოძრაობა ისმაილს მოახერხა, რომ ცუდი საზღარი, მაგრამ მაინც შექმნა გარკვეული პოლიტიკური ელიტა. ქართულ ოცნებაში არავინ არ განვითარდა, ერთი პოლიტიკოსი ვერ გაზარდეს თავის ციახში 4 წელი საერთოდ ისე დაკარგეს, რომ ნაცვლად იმისა, რომ გაზრდილიყვნენ, პირიქით დეგრადაცია განიცადეს. და მუდმივ ყოველ ახალ ციკლში თუ დააკვირდებით ყველა წარდგენაზე დეპუტატების, ხო, პარტიის წევრები რამდენია იქიდან? სულ არის 20%. სულ ქუჩიდან მოყავთ ყველა, ხო? ეს რას ნიშნავს, რომ პარტიამ ეს 4 წელი ტყუილად დაკარგა, ვერავინ ვერ გაზარდა და აპელირებს მუდმივად უპარტიო ფეგურტელებზე, მსახიობებზე და ნაციონალური მოძრაობიდან დეპორტირებულ, ესე რომ ვთქვათ, უბნის მაყურებლებზე. გუშინ ახლაც შექმნით პოლიტიკურ ბლოკს, შეუერთდა პატა ბურჭულაძის პარტიაც. წინა კვირას, როდესაც ჩვენ საუბრობდით ამ თემაზე, თქვენ ამ გაერთიანებას უწოდეთ წარუმატებელი. შეიცვალა თუ არა თქვენი შეფასება მას შემდეგ, რაც ბურჭულაძე? რა თქმა უნდა, შეიცვალა, იმიტომ რომ თუ გახსოვთ, ჩვენ მაშინ მე ზუსტად ვამბობდი იმას, რომ ესეთ გაერთიანებას პერსპექტივა არ აქვს მარტივი მიზეზის გამო, რომ ბლოკი როდესაც იქმნება, იქ ერთი ძალა მაინც უნდა იყოს ელექტორალური ბაზის მქონე, ანუ გამწევი, ორთქმავალი, ესე რომ ვთქვათ, რომელსაც ჩაებმებიან ეს პარტიები, შეუსებენ იმ სისუსტეებს, რომელიც ესეთ პარტიას აქვს და ამ შემთხვევაში რაღაც სინერგია შეიძლება აქედან მივიღოთ. და ზუსტად აი ეს გაერთიანება რატომ არის კანონზომიერი და ლოგიკური, ხო? იმიტომ რომ პატა ბურჭულაძეს გარკვეული ელექტორალური მხარდაჭერა ჰქონდა და ამას კვლევები აჩვენებდა, მაგრამ მას არ ქონდა პოლიტიკური გამოცდილება, არ ქონდა საკმაოდ მყიფე ინფრასტრუქტურა და ეს გამოჩნდა ბოლო დღეებში განვითარებული პრობლემებიდან გამომდინარე და არ ყავდა საკმარისი მოლაპარაკე თავები, ანუ პოლიტიკური გამოცდილების მქონე ადამიანები, ხო? აი ეს იყო მისი სისუსტე. კი, ხალხზე გადიოდა, მაგრამ შეფუთვას ვერ აკეთებდა ამ ყველაფრის. და ეხლა ზუსტად მოხდა კლასიკური დაჯგუფება, რომ ორთქმავალ პატა ბურჭულაძეს ჩაებნენ პარტიები, რომლებმაც აი ეს მისი სისუსტეები გარკვეულწილად შეავსეს, იმიტომ რომ იქ არიან მოლაპარაკე თავები, ანუ პოლიტიკური გამოცდილების მქონე ადამიანები, აქვთ გარკვეული პარტიული ინფრასტრუქტურა, რომელიც წააგდება პატა ბურჭულაძეს ამ თამაში და აქვთ გარკვეული იდეოლოგიური საყრდენები. ანუ მარტო ის კი არა, რომ ლაპარაკი შეუძლიათ, იციან რაზე ილაპარაკონ. და აი ამ რისკების დაზღვევა, აი დაშლის მცდელობის, ხო, პარტიის, ესე ძალიან მნიშვნელოვანი იყო. ასე რომ ეხლა ამ გაერთიანებას უჩნდება გარკვეული თეორიული პერსპექტივა, ლოგიკურია, კანონზომიერია და პრინციპში მე ვფიქრობ, რომ მათ წესით თუ კიდე რამე ეხა დიდი სკანდალები არ გათამაშდა, ბარიერის გადალახვის პრობლემა არ უნდა ქონდეთ. ეხა რამდენად მნიშვნელოვნად გადალახავენ, ეს დამოკიდებულია უკვე ამოკლე დროში რამდენად მოახერხებენ გადაუწყვეტელი ამორჩევლის გულის მოგებას. მათ გაერთიანებას ისევ სკეპტიკურად და კრიტიკით შეხვდნენ ნაციონალურ მოძრაობაში, ამბობენ, რომ ბლოკში შემოვალი პარტიები უშუალოდ ივანიშვილისგან კონტროლდებიან, ოცნებაში ამბობენ პირიქით, რომ ეს არის ნაციონალური მოძრაობის პროექტი რეალურად. Ну, ეს გასაგებია, ხო, ეხლა ეს ორი პარტია, ქართული ოცნება და ნაციონალური მოძრაობა ერთგვარ სიმბიოზად ჩამოყალიბდნენ, ხო, რომლებსაც თავის გარდა არავინ არ უნდათ. ბუნებრივია, რომ ნებისმიერი მოთამაშე, რომელიც პოტენციურად თეორიულად შეიძლება ამ პოლიტიკურ ველზე გამოჩდეს, მათთვის ორივეს არის მიუღებელი და ორივე ეცდება, რომ ის შეტენოს მოწინააღმდეგე ბანაკში, ხო? იმიტომ რომ ეს ორპოლუსიანობა შეინარჩუნოს, რომ ან ის, ან მე, ხო? ეს არის გამარტივება სურათის, რაც შედეგის მომტანია ორივესთვის, ორივე იღებს დივიდენდს ესეთ ვითარებაში. შესაბამისად, მესამე პოლიტიკური ცენტრის გამოჩენა, ანუ ბუნებრივია გამაღიზიანებელია და ორივე მხარე ცდილობს, რომ რაღაცნაირად თავისი ამომრჩეველი დაიცვას.
ანუ თავის ამომრჩეველს, რომელიც პოტენციურად შეიძლება გადალაგდეს ამ პარტიაში, უთხრას რომ არა, ეგ იმასთან არის შეკრული. ორივე აკეთებს ამას. ესეც მინდა წინასაარჩევნო ტექნოლოგიის ნაწილია. კიდევ ერთი თემა შეეხება რესპუბლიკურ პარტიას, მათ გამართეს პრეზენტაცია, დაიწყეს წინასაარჩევნო კამპანია. თქვენ როგორ შეაფასებთ მათ შანსებს, იმდანად რამდენადაც მათი ეს კამპანია და პრეზენტაცია არ იყო მაინც და მაინც აქტიური? ნუ რა არის ესეთ აი წინა გაერთიანებასთან დაკავშირებით, მე გითხარით, რომ იქ კუდარი კუდარს აეკიდა პრინციპით არის მეთქი და ეს არის ის შემთხვევა, როდესაც კუდარს არავინ არ ეკიდებს, ანუ და ამორჩეველთან გასასვლელი მათ არ აქვს. შესაბამისად მე ამ პარტიაზე, ესეთ პარტიაზე საერთო ჯობია ან არაფერი არ უნდა თქვა, ან ცუდი არ უნდა თქვა, ან არაფერი არ უნდა თქვა. თამით თავ შევიკავებ რაიმე კომენტარებისგან. ერთადერთს გეტყვით, რომ ნუ მათი პოლიტიკური პერსპექტივა არის ძალიან ბუნდოვანი, ჩვილად რო ვთქვა. მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის.